BMG მოსახლეობის ინიცირებული არც ერთი პეტიცია მთავრობას არ განუხილია ამის შესახებ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ. ბუკინგი 6 საოცარ და ნაკლებად ცნობილ ღვინის მიმართულებას შორის საქართველოს მეოთხე ადგილზე ასახელებს. თბილისში ვირტუალური მუზეუმი აგვისტოს ბოლოს ან სექტემბრის დასაწყისში გაიხსნება. რა სტრატეგიით შეიქმნა და იმუშავებს მუზეუმი რამდენიმე წუთში ნარატივით. მორიგი ნარატივი საინტერესო პარასკევს გვპირდება. დადებითად დაწყებული დღე წარმატების მომტანია ვიცით. ვნახოთ 27 ივლისის გადაცემის ანონსი და დავიწყოთ ამბის თხრობა დილამშვიდობის. ნარატივი განსაკუთრებულ პარასკევ დღეს და მამოტივირებელი დიალოგი დილიდან. ხათუნა ახალაია, აგროეკოლოგი, გაეროს ექსპერტი და დედა სიდონია, მნიშვნელოვანი ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. მოსახლეობის ინიცირებული არც ერთი პეტიცია მთავრობას არ განუხილოს. ამის შესახებ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ. მათი თქმით, iChange.gov.g's პლატფორმის ჩაშვებიდან დღემდე შემოსულია 400-მდე პეტიცია, საიდანაც 200-მდე გამოქვეყნდა, ხოლო ამდენივე უარყოფილია. როგორც ციაში ამბობენ, პლატფორმა დასახვეწია პეტიციის ავტორებს, ხშირად პრობლემას სწორედ ის ვადები უქმნის, რა დროშიც ხელმოწერები უნდა შეკროვდეს. არის საუბარი იმაზეც, რომ ერთთვიანი ვადა შემცირდეს, რათა მოსახლეობა ამ მიმართულებით კიდევ უფრო გააქტიურდეს. შეგახსენებთ აქვე პორტალი iChange.gov.g's გამოყენებით ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ელექტრონული პეტიციის შექმნა, ხოლო საკმარისი ხელმოწერის მოგროვების შემთხვევაში საქართველოს მთავრობა ვალდებული იქნება უპასუხოს პეტიციას და ეს პასუხი პორტალზე საჯაროდ ხელმისაწვდომი გახადოს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბუკინგი 6 საოცარ და ნაკლებად ცნობილ ღვინის მიმართულებას შორის საქართველოს მეოთხე ადგილზე ასახელებს. ვენახები საქართველოში ნეოლითის პერიოდიდან არსებობს და უნიკალური დამზადების წესით ხასიათდება. ეს მეთოდი დღემდე აქტიურად გამოიყენება და ყურძენი ქვევრში ინახება, წერია სტატიაში. სტატიაში ასევე წერია, რომ საქართველოში დიდი რაოდენობის ენდემური ჯიშია გადარჩენილი, რომელთა ტრადიციული დამუშავებაც საქართველოს უნიკალურ და საოცრად ხარისხიან ღვინოს აძლევს. ასევე ნახსენებია ლევანტოს აპარტამენტები, რომელიც ძველ თბილისში მდებარეობს. Booking.com-ის ექსეულში პირველად ადგილზე კანადაა, შემდეგ მოდიან რუმინეთი, ხორვატია, ტასმანია და ტექსასი. თბილისში ვირტუალური მუზეუმი აგვისტოს ბოლოს ან სექტემბრის დასაწყისში გაიხსნება. ვირტუალური მუზეუმი გათვლილი იქნება როგორც ტურისტებზე, ისე ადგილობრივ დამთვალიერებლებზე. ამის შესახებ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორმა ნიკოლოზ ანთიძემ თქვა. ანთიძის თქმით, პროექტი უკვე დასრულებულ ეტაპზეა და ახლა მუზეუმისთვის საჭირო აპარატურას არჩევენ კიდეც. მუზეუმში 10 ძეგლი განთავსდება, სამომავლოდ კი რიცხვი გაიზრდება და დაველოდებით მოუთმელად ცხადია. დამთვალიერებელს ადგილზე ისტორიული მემკვიდრეობის ობიექტების სრულფასოვანი დათვალიერება შეიძლება 10 ძეგლში მოხდა, ასევე მუცო, უფლისციხე, ვარძია, ენგურჰესი და ასევე გერგეთის სამება. ანთიძის განმარტებით მუზეუმს თავდაპირველად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო უხელმძღვანელებს მოგვიანებით შეიძლება შეურჩეულ ორგანიზაციას გადააბარონ. მუზეუმში შესვლის ღირებულება 7-10 ლარი იქნება. ამ უმწურავი ინფორმაცია გვაქვს. შეგვიძლია უკვე მუზეუმში წავიდეთ და მივიღოთ ესთეტიური სიამოვნება, ასევე ისტორიული შეგრძნებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დამეთანხმებით. Black-Sea არენაზე ნანი ბრეგვაძის შემოქმედებით საღამო გაიმართება, რომელშიც მონაწილეობას ქრის ბოტიც მიიღებს. ინფორმაციას კონცერტის ორგანიზატორები ავრცელებენ. 16 აგვისტოს სპეციალური სტუმრის სტატუსით მსმენელის წინაშე მსოფლიოში აღიარებული მოსაყვერე გრემის მფლობელი მუსიკოსი და კომპოზიტორი ქრის ბოტი წარსდგება. არაერთხელ აღვინიშნავს ამ კონცერტის შესახებ ქალების ნარატივში ცხადია. ორგანიზატორების ცნობით ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი სოლისტებთან ერთად წარმოგიდგენთ ყველასთვის ცნობილ და საყვარელ მელოდიებზე ნიკოლოზ რაჭველის მიერ შექმნილ ორიგინალურ საორკესტრო ვერსიებს, რასაც პრინციპში შეჩვეულნივართ და ველოდებით ვირტუოზის მორიგ შემოქმედებას. შვეიცარიაში ლოკარნოს საერთაშორისო კინოფესტივალი საზეიმოდ გაიხსნება, სადაც ახალგაზრდა ქართველი რეჟისორის
დავით ფირცხალავას ფილმის მსოფლიო პრემიერა უკვე მეორედ გაიმართება. დავით ფირცხალავა ლოკარნოს კინოფესტივალზე პირველად 2015 წელს წარსდგა გვახსოვს. 3 წლის შემდეგ კი ის ლოკარნოში ახალი მოკლემეტრაჟიანი ფილმით საშლელი ბრუნდება, რომელიც სექციაში პარდიდიდომანი იქნება წარმოდგენილი. აღსანიშნავია, რომ ლოკარნო Filmmakers Academy-მ სხვადასხვა ქვეყნიდან 19 ახალგაზრდა წარმატებული რეჟისორი მიიწვია ლოკარნოს კინოფესტივალის ფარგლებში სხვადასხვა შეხვედრაზე და ღონისძიებაზე დასასწრებად. რჩეულ რეჟისორებს შორის მოხვდა მარიამ ხაჭვანი და ჩვენ აღნიშნეთ უკვე ეს წარმატება ქალების ნარატივში. მარიამი ლოკარნოში მის ახალ პროექტს ნენე წარმოადგენს, ვიცით, 3 აგვისტოს კი ეკადემიის სკრინინგს მისი მოკლემეტრაჟიანი ფილმის დონოლო ჩვენებას უმასპინძლებს. აქტუალურ თემებს ნარატივით ვეხმაურებით ტრადიციული რუბრიკის შემდეგ გადაცემის მორიგ სტუმარს ველით სტუდიაში დაგველოდეთ. ნიკი ჰეილი ცნობილი ამერიკელი პოლიტიკოსი და ფილანთროპია, რომელიც სამხრეთ კაროლინის მთავრობაში მსახურობდა. 45 წლის ასაკში გახდა ყველაზე ახალგაზრდა გუბერნატორი, ასევე იყო სამხრეთ კაროლინის პირველი ქალი გამგებელი. ბობი ჯიდალის შემდეგ გახდა მეორე ინდოელ-ამერიკელი, რომელიც შეერთებული შტატების სახელმწიფო სამსახურში მსახურობდა. 2017 წლის 27 იანვრიდან გახდა ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივი წარმომადგენელი კაიროში. ჰეილის შემოსავლები $1.6 მილიონ აღწევს. როგორც სამხრეთ კაროლინის გუბერნატორი, მისი შემოსავალი 106,000 ამერიკული დოლარია, ხოლო როგორც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ელჩი, მისი შემოსავალი 180,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. ნიკი ჰეილი ბამბერგში 1972 წლის 20 იანვარს დაიბადა. მისი მეუღლე მაიკლ გეილია, რომელიც სამხრეთ კაროლინის ეროვნულ არმიაში მსახურობს. წყვილს 2 შვილი ყავს, 1 ვაჟი და 1 გოგონა. კლემსონის უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ჰეილი შეუერთდა გადამამუშავებელ კომპანია FCR Corporations ხარჯების მართვის მიმართულებით. მოგვიანებით კი ჩაერთო დედის ტანსაცმლის ბიზნესში, რის შემდეგაც კომპანიამ $1 მილიარდი მოგება მიიღო. 2004 წელს გახდა ორგანიზაცია Association of Women Business Owners-ის პრეზიდენტი. მას შემდეგ ჰეილის ღირებულებები და იდეალები აბორტის შესახებ ასეთია. ის ორსულობის შეწყვეტას კატეგორიულად ეწინააღმდეგება, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ეს საკითხი დედის კეთილდღეობას არ ხელყოფს. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1951 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერველის სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში 3 ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. ტინა ბრაუნი, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და თოქ-შოუ The Diana Chronics-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად.
17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეკლერის 1988-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა, Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. ბევრი წარმატებული ქალის ისტორიის მოსმენის შემდეგ წარმატებული ქალი უკვე სტუდიაში ყავს. აგროპროდუქტების უმნებლობაზე ვსაუბრობ დღეს და სასუქების ზომიერად თუ უზომოდ გამოყენებაზე სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოებისას საქართველოში. სურსათის უმნებლობის სააგენტოს მიერ გუშინ გამოქვეყნებული შემოწმების შედეგები რესპონდენტთან ერთად განვიხილოთ და არა მხოლოდ. აგროეკოლოგი, გაეროს ექსპერტი ხათუნა ახალაია სტუმრად პარასკევის გადაცემაში მოგესალმებით. ქალბატონო ხათუნა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ზაფხული იქცნობა ჩვენთან სტუდიაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ისევ საზამთრო და ნესვი დღეს ყველაზე აქტუალური საკითხი გახდა აგროპროდუქტებიდან დამეთანხმებით ალბათ. სურსათის უმნებლობის სააგენტოს მიერ გამოქვეყნდა შედეგები, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის თუ არა ნიტრატები საზამთროსა და ნესვში. უღრმესი მადლობა, ნამდვილად არის, როგორც კვლევის შედეგებმა გვაჩვენა ეროვნული სააგენტოს მიერ, დადასტურდა, რომ რამდენიმე ტესტმა აჩვენა, რომ არის ნიტრატები როგორც საზამთროში, ასე ნესვში და გადაწყვეტილებაა მიღებული, რომ ამოღებული იქნას ასეთი პროდუქცია, სადაც მოჭარბებული რაოდენობით არის ნიტრატები და ნიტრატები. თუმცა ფერმერების გარკვეული ნაწილი ითხოვს პროდუქციის ადგილზე შემოწმებას და აცხადებს, რომ ნიტრატებით არ მოყავთ მოსავალი. რეალურად თქვენი დაკვირვებით სასუქებით ჭარბი რაოდენობის გამოყენება თუ ფიქსირდება მაინც? ზოგადად სასუქები ყოველთვის გამოიყენება სოფლის მეურნეობაში, მაგრამ ზოგჯერ ზომიერად, ზოგჯერ არაზომიერად. დიახ. და ძალიან ხშირად ფერმერი ამბობს, რომ მე არ ვიყენებ სასუქს, ანუ არ იყენებს ნაყიდ სასუქს, მაგრამ იყენებს ნაკელს, რომელიც ასევე აზოტის წყაროა და სწორედ მისგანაც შეიძლება დაგროვდეს ნიტრიტები და ნიტრატები პროდუქციაში. აქედან გამომდინარე ცალსახად იმის თქმა, რომ იყენებს თუ არა პროდუქციის მოყვანისას NPK-ს კომპლექსურ სასუქებს, შესყიდულ სასუქებს, მინერალურ სასუქებს, ეს არ არის პასუხი იმისა, რომ შეიძლება არ იყოს ცალსახად. ანუ თუ ის ასე მაინც ითხოვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან შემოწმებას პირადად. ძალიან კარგი იქნება. მე მაგალითად მივესალმები და თან ფერმერები აცხადებენ ამისთვის ღიაობას. ძალიან კარგი შემთხვევაა, როდესაც ის ფერმერული მეურნეობები მაინც აღირიცხოს და შესწავლილი იქნას, რომლებთაც პროდუქცია გამოაქვთ ბაზარზე. ცხადია. ძალიან კარგი იქნება ნამდვილად და აუცილებლად უნდა გამოიყენოს. ჩვენ საკუთარ ამ რეკომენდაციას გავცემთ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ. სად არის გამოსავალი იმისთვის, რომ ჯანსაღად ვიკვებოთ, ქალბატონო ხათუნა? გავმეორდები, რეგისტრირება უნდა მოხდეს იმ ფერმერული მეურნეობების, რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას ბაზარზე გასატანად. აი ხა ვთქვათ, თუ აღმოჩნდა პროდუქციაში ნიტრიტი და ნიტრატი და ამბობენ, რომ უნდა ამოღებული იქნას. როგორ ამოვიღებთ თუ არა გვაქვს რეგისტრაცია? ხომ არ ვიცით რომელმა ფერმერულმა მეურნეობამ სად გაყიდა ეს პროდუქცია და კონკრეტულად რომელ ფერმერულ მეურნეობაში აღმოჩნდა? აქედან განმეორდებით მიმაჩნია. წარმოუდგენელი არ არის თუ თავიდანვე იქნება რეგისტრირებული მეურნეობა, რა რაოდენობის და სად ყიდის ამ პროდუქციას? ხანგრძლივია, მაგრამ რეგულირებადი. აუცილებლად უნდა მოხდეს ამის რეგულირება და ნამდვილად შესაძლებელი. ამ ეტაპზე როგორია რეკომენდაციები აგროპროდუქტის ყიდვის დროს? რა უნდა გავითვალისწინოთ? რაც შეიძლება მწიფე თუ საზამთროდან ესვზე ვსაუბრობთ, იყოს მწიფე, რასაც ყიდულობთ და ამიტომ უკვე ივლისის ბოლო, აგვისტოს დასაწყისი ეს ცალსახად უკვე მწიფეა და სავარაუდოდ არ არის მავნებელი, მაგრამ სხვა დანარჩენი ხო ვიზუალურად შეხედვით
ესე ძალიან რთულია გაარკვიო რომელია უვნებო. თქვენი დღის რაციონი როგორია ქალბატონო ხათუნა? მგონია რომ ძალიან ჯანსაღი ცხოვრების წესის კარგი რჩევები უნდა მივიღოთ თქვენგან. სხვათა შორის ძალიან რთულია თუ ამას დეტალურად გაყვები ბაზარში რომ ამოარჩიო რაღაცა რაც ჯანსაღად მიგაჩნია და შეიძლება მიგაჩნდეს ჯანსაღად და გამოიყურებოდეს და ამ დროს ანალიზი ჩაატარო და არ იყოს ჯანსაღი. აქედან გამომდინარე მე მაქსიმალურად ვცდილობ ბოსტნეული დიდი ხანი ვრეცხო, ანუ წყალში, ბოსტნეულს ცოტათი სოდით თუ დაამუშავებ, ასევე ძალიან კარგია და რაც შეიძლება ადამიანებმა მიიღეთ ძალიან ბევრი წყალი, ის მავნენ ნივთიერებაც რომ გამოირეცხოს ორგანიზმი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენ ამ მეთოდს იყენებთ ხშირად, როგორც ჩანს. ჩვენ გვეტყობა ეს ვიზუალზეც, ეს არის მნიშვნელოვანი, სწორედ მიუხედავად იმისა, რომ განტვირთვის დრო საერთოდ არ გრჩება, მე ხო ხათუნის ვეკითხებოდი ეთერს გარეთ, რამდენად დატვირთული აქტუალური და საინტერესო საკითხებია აგვისტოს თვეში მოსაგვარებელი და მითხრა რომ ნამდვილად აქტიური მიმდინარე პროექტებია დაგეგმილი და დასვენების დრო ფაქტობრივად არც გრჩება. რა პროექტებზეა საუბარი და დაიქნება თქვენი მორიგი კვლევის საგანი, ესეც საინტერესო. დიახ, მე ასევე სოფლის მეურნეობის გარდა ჩართული ვარ EU for Business EBRD საკრედიტო ხაზის პროგრამაში, რომლის ხელმძღვანელი გახლა ვარ საქართველოში. და ეხა ახალი ფინანსური ინსტიტუცია არის პროკრედიტ ბანკი, რომელიც გვიერთდება ამ საკრედიტო ხაზში და ძალიან საინტერესო, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან განსხვავებულ კომპანიებს და კლიენტებს მოიყვანს ამ საკრედიტო ხაზისთვის და გამოიყენებს მცირე და საშუალო მეწარმეების განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე, მე მომიწევს აგვისტოს თვეში მათთან ინტენსიური მუშაობა, რათა გავაცნო ეს საკრედიტო ხაზი თუ როგორ მუშაობს, იმიტომ რომ ჩემი ფუნქციაა როგორც დავეხმარო როგორც ბანკის კრედიტ ოფიცრებს, ასევე კომპანიებს, რომლებიც არიან მათი კლიენტები. და მთელი აგვისტო იქნება ტრენინგებიც სავსე და სამწუხაროდ ალბათ ასე იქნება, თუ არა საბედნიეროდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დროს ცხადია, იმიტომ რომ საქმე არის პოზიტიური მიმართულებით, ეკონომიკური სიძლიერისთვის მომართული და საინტერესო პროცესი ცხადია, მაგრამ ძალიან საინტერესოა ჩემთვის და ამიტომ შესაძლებელია ითქვას, რომ სწორედ ეს გვრის ძალიან მოტივაციას გაწევთ. თუმცა ასევე უნდა გქონდეთ განტვირთვის მოტივაციაც ზაფხულის პერიოდში. მე ვფიქრობ, რომ ამისთვისაც გამოყოფთ თქვენ დროს, როგორც ვიცი, მოგზაურობაც გიყვართ ქალბატონო ხათუნა. ეს არის ძალიან მიყვარს ახალი ადგილების აღმოჩენა და ერთ-ერთი აღმოვაჩინე სხვა შორის ძალიან შემთხვევით, ჯერ ფოტოს რო დავხედე არ მეგონა რომ საქართველოს იყო და აღმოჩნდა ამბროლაურში. და სამი დღით გავიპარე, ასე ვთქვათ. დასვენების დღეები გამოვიყენე, მაგრამ ჯაშუშურად არ მოგიდეკით. არაჩვეულებრივი ფოტოები და ძალიან სასიამოვნო გარემო ცხადია. ქალბატონო ხათუნა არაერთხელ მოგვიწევს სხვა აქტუალური საკითხის განხილვა თქვენთან ერთად, გვახარებს თქვენი ქალების ნარატივში გაერთიანება ნებისმიერ დროს. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, საომავლო გეგმებში წარმატებას გისურვებ და ერთად შევაჯამოთ შემდეგ წარმატებული შედეგიც, რომელიც დღეს დავაანონსეთ. ხათუნა ახალაია, აგროეკოლოგი, გაეროს ექსპერტი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ახლა უკვე არომატული სამყარო მორიგ სიურპრიზს გვიმზადებს, ნიშ პარფიუმის შეგრძნება კვლავ ნარატივით შეგვეძლება და პროფესიონალს ესთეტიური გარემოს შექმნისთვის ვუთმობთ დროს. არომატიკას ექსპერტ კონსულტანტი ჩვენი მეგობარი და მრჩეველი ლუკა ბიჭიკაშვილი უკვე პირდაპირ ეთერშია. ლუკა, მოგესალმებით და რა სიახლით გვანებივრებ დღეს? მოგესალმები გვანცა, დღეს მე თქვენ წარგიდგენთ ფრანგულ ბრენდ მინც. ძალიან საინტერესო ბრენდია და მინდა დავიწყო მისი პატარა და საინტერესო ისტორიით. 2012 წელს სერჯ და ჰელენა მინტები ისხდნენ ფრანგულ რივიერის გულში, ძალიან საყვარელ პატარა კაფეში, სადაც მათი იგრძნეს ტროპიკული ხმელთაშუა ზღვის ფრეშით გაჯერებული არომატი, საიდანაც დაიწყო თვითონ ამ ბრენდის ჩამოყალიბების ისტორიის ინსპირაცია. და დაუყოვნებლივ ისინი გაფრინდნენ პარიზში და დაიწყეს პარფიუმერების ჯგუფთან ერთად მუშაობა და უკვე 2012 წლის ბოლოს ახლად ჩამოყალიბებული ნიშ პარფიუმერული ბრენდი მინტი წარუდგა მის საყვარელ მომხმარებლებს. ისინი ცდილობდნენ გადმოეცათ იმ ფრანგული რივიერის საინტერესო ინსპირაციები, რაც მათ შეიგრძნეს და რითიც არის გაჯერებული მინტის თითოეული არომატი. ის იყოფა 4 ფერად და
და აღწერს 4 საინტერესო კომბინაციებს თავის არომატებით. 20 არომატია საერთოდ ამ ბრენდში წარმოდგენილი ამ ეტაპისთვის და დავიწყებთ სხვადასხვა ფერებით. ეს არის ლურჯი ფერი, რომელიც მის ხმელთაშუა ზღვის არომატებით გაჯერებული ჰაერის ნოტებს წარმოგვიდგენს. თითოეული არომატი საკმაოდ საინტერესოა და არის ფრეში ნოტებით, ასევე იგრძნობა ოდნავ მომწარო ნოტებით, როგორც დაყვება ხოლმე ბრიზის, ესე რომ ვთქვათ. ეს არის იასამნისფერი ნოტები, რომელიც საფრანგეთის ღამის ცხოვრებას განმოსცემს, ესე რომ ვთქვათ, მისი ღირსშესანიშნაობებით და აქვს ესეთი მსგავსი ინსპირაციები, როგორც არის დატვირთული პუდრისებრი არომატებით, ასევე არის გაჯერებული სხვადასხვა ყვავილოვანი ეფექტებით, რადგან ეს თითოეული არომატი იყო, ესე რომ ვთქვათ, შექმნილი შანზელიზეს ბაღებში. ზურმუხტის არომატი ხმელთაშუა ზღვის თვითონ ზღვის კომბინაციით, ესე რომ ვთქვათ, შემდგარი არომატები, ის არის საკმაოდ ფრეში, აქვს ლიმონის და ციტრუსის სხვადასხვა კომბინაციით შემდგარი არომატები, მაგრამ მისი ოლფაქტიური შემადგენლობა არის საკმაოდ საინტერესო, რადგან თითოეულ კანზე ის არ მხოლოდ ინდივიდუალურად იხსნება, არამედ აქვს სპეციფიკური ესეთი შემადგენლობა, რომელიც გარკვეულ ნოტებს გამოსახავს ძალიან ინდივიდუალურად და ზურმუხტის მწვანე არომატები, უბრალოდ რომელიც მთის და ტყის საოცარ კომბინაციას გადმოსცემს. ასევე მინდა ხაზი გავუსვა, რომ მინც აქვს ძალიან საოცარი ესეთი ფლაკონები, რომელიც არის სამგზავროდ ძალიან საინტერესო და კომფორტული, ასე რომ ეს არის დღევანდელი ჩვენი ბრენდის პრეზენტაცია. საკმაოდ საინტერესო კომფორტზე, რა თქმა უნდა, არომატულ განწყობაზე, რაც ნამდვილად შეიგრძნობა ჩვენთან სტუდიაში, საინტერესო რჩევებით ყოველთვის გვანებივრებ. იასამნისფერ ზურმუხტოვნად გიხდი მადლობას. ლუკა, დიდი მადლობა. მორიგ გათვალებდები ქალების ნარატივის სერიალში გაერთიანებას. დიდი მადლობა. მორიგი საინტერესო ბრენდის გაცნობისთვის მას ლუკა ბიჭიკაშვილი, არომატიკას ექსპერტ კონსულტანტი იყო პირდაპირ ეთერში ქალების ნარატივის სერიალში და მორიგად, რა თქმა უნდა, გვიბიძგა სურნელოვანი სამყაროსკენ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად დაგოვოდით. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. გრეის ანატომიის ვარსკვლავს ელენ პომპეოს LGBT უფლებების დაცვისთვის ჯილდოს გადასცემენ. პომპეო ნიუ-იორკში ელცენის მიერ ორგანიზებულ საღამოზე დაჯილდოვდება, სადაც LGBT უფლებების დამცველი ყველა ამერიკული ორგანიზაცია შეიკრიბება. ღონისძიება 19 ოქტომბერს გაიმართება. აქამდე ეს ჯილდო ორგანიზაციამ უკვე გადასცა კერი ვაშინგტონს, ჯესიკა ბილს, ჯასტინ ტიმბერლეიქს, ჯულია რობერტს, შონდა რაიმსა და სხვებს ჩამონათვალი ვრცელია და ნუსხაც დიდი. იაპონელი ქალიჩიო მიაკო, რომელიც მსოფლიოს უხუცეს ქალაქად დაასახელეს 117 წლის გარდაიცვალა. ინფორმაციას გინესის რეკორდების ოფიციალური ვებგვერდი წერს. მიაკო 22 ივლისს გარდაიცვალა. ქალი 1901 წლის 2 მაისს იაპონიის პრეფექტურა ვაკაიამაში დაიბადა და 117 წელი და 81 დღე იცოცხლა. ის ოფიციალურად დაასახელეს პლანეტის ყველაზე ასაკოვან ადამიანად. ყველაზე ასაკოვანის ტიტული მიაკოს მას შემდეგ გადაეცა, რაც მანამდე 117 წლის ნაბიტა ძიმა გარდაიცვალა. ისტორიაში პირველად მეცნიერებმა მარსზე თხევად ფორმაში წყლის არსებობის მტკიცებულებები მოიპოვეს. ამის შესახებ BBC წერს. 20 კილომეტრიანი ტბა პლანეტის სამხრეთ პოლუსთან მდებარეობს და ყინულის სქელი ფენითაა დაფარული. აღნიშნული ტბა მეცნიერებმა რადარ მარსის საშუალებით დააფიქსირეს, რომელიც პლანეტათა შორის სადგურ მარკს ექსპრესზეა დამაგრებული. აღსანიშნავია, რომ აქამდე NASA-ს ყველგანმავალ კურიოსიტის მარსზე მხოლოდ დამშრალი ტბები ჰქონდა აღმოჩენილი, რაც იმას ამტკიცებდა, რომ მარსზე წარსულში წყალი არსებობდა. ამაზე არაერთხელ უსაბურიათ მეცნიერებს ხადია და კიდევ ერთი კვლევის შედეგიც გვაქვს ნარატივით. Facebook-მა ჩინეთისგან ოფისის გახსნის ლიცენზია მიიღო. CNBC-ის ინფორმაციით ახალ პროექტში კომპანია $30 მილიონ ჩადებს. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ ჩინეთში გავხსნათ ინოვაციური ჰაბი, რათა დავეხმაროთ ჩინელ დეველოპერებს, ინოვატორებს და სტარტაპებს. ორიენტირებულები ვიქნებით ვორქშოპებზე, რაც ინოვატორ მეწარმეებს და სტარტაპებს წინსვლაში დაეხმარებათ, აცხადებენ კომპანიაში. Facebook-ი ჩინეთში 2009 წელს დაიბლოკა. ამჟამად კომპანია ჩინურ ბაზარზე შესვლა სხვადასხვა სტრატეგიული მიდგომებით ცდილობს.
კომპანიის განცხადებით აქვე უნდა აღინიშნოს, ჩინეთის ჰაბი ორიენტირებული იქნება ტექნოლოგიურ მომსახურებასა და საინვესტიციო კონსულტაციებზე. Facebook-ის გარდა ჩინეთში დაბლოკილია Twitter-ი და YouTube-ი, ესეც კარგად ვიცით და განხილველი გვაქვს არაერთგზის ქალების ნარატივის არეალში. და კიდევ ერთი სიახლე, თუ ტექნიკის განვითარებამდე მშობლებისთვის გარეთ თამაშის დროს ტალახში ამოსვლელი ბავშვები წარმოადგენდა პრობლემას, ახლა პირიქით. გამუდმებით სახლში მყოფი მონიტორებს მოცქირალი პატარები უფრო სერიოზული თავისტკივილია და მეთანხმებით იმისთვის, რომ ბავშვები ისევ ეზოსა და მხიარულ თამაშებს მიუბრუნდნენ, კომპანია OMOM სააგენტო Ogilvy and Mother-ის დახმარებით სპეციალური კამპანია წამოიწყო. კამპანიის ფარგლებში ბავშვებისთვის შეიქმნა წიგნი, რომლის წაკითხვაც მხოლოდ მას შემდეგ ხდება შესაძლებელი, რაც მას პატარა ონავრები კარგად გააჭუჭყიანებენ. განსაკუთრებული გარემო იქნება ქალების ნარატივში რამდენიმე წამში სტუმრების ბლოკში, საინტერესო სტუმარს ველით დაგვალოთით. მარია ევა დუარტე პერონის შრომითი უფლებების დამცველი არგენტინის პირველი ლედი იყო 1946 წლიდან. პრეზიდენტ ხუან დომინგო პერონის მეორე ცოლს ხშირად როგორც ევა პერონს ან მოფერებით ევიტად მოიხსენიებდნენ, რაც ითარგმნება როგორც პატარა ევა. დაიბადა 1919 წელს არგენტინის პამპასის რეგიონის სოფელ ლოს ტოლდოსში. 5-შვილიან ოჯახში ევიტა მეოთხე შვილი იყო. 1934 წელს, როდესაც ის 15 წლის იყო, ჩავიდა არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში, სადაც მოღვაწეობდა თეატრში და კინოში. 1944 წლის 22 იანვარს საქველმოქმედო ღონისძიების დროს, რომელიც მიწისძვრის მსხვერპლთა დასახმარებლად იმართებოდა, ევა შეხვდა პოლკოვნიკ ხუან პერონს. მომდევნო წელს კი ისინი დაქორწინდნენ კიდეც. 1946 წელს ხუან პერონი არგენტინის პრეზიდენტად აირჩიეს. შემდეგი 6 წლის განმავლობაში ევა პერონი გახდა ძალიან პოპულარული თავისი პროპერონისტული განწყობით და ასევე მშრომელთა უფლებების დაცვით. ის ასევე გახდა შრომისა და ჯანმრთელობის მინისტრი და მართავდა ევა პერონის სახელობის საქველმოქმედო ფონდს. იბრძოდა არგენტინაში ქალების ხმის უფლებებისთვის. ასევე დააფუძნა და მართავდა ქვეყანაში პირველ ქალთა პარტიას, ქალპერონისტთა პარტიას. 1951 წელს ევა პერონი არგენტინის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა. ამ საქმეში მას პერონისტული პოლიტიკის მომხრე ღარიბი მოსახლეობა ეხმარებოდა, მაგრამ სამხედრო და ელიტის წარმომადგენლებმა იგი აიძულეს მოეხსნა თავისი კანდიდატურა. ევა პერონს 23 წლის ასაკში ოფიციალურად არგენტინის კონგრესის მიერ ერის სულიერი ლიდერის სტატუსი მიენიჭა. შევდივარ ეთერში. მისი ცხოვრება სავსეა ნათელი ფერებით და ესმის აურაზე და ენერგეტიკაზე აისახება, რომელიც სხვებისთვის დამამშვიდებლად მოქმედებს. კრედო მართალი ცხოვრება და ღიმილი მართალი ცხოვრების შთაგონება გარშემომყოფთათვის. მასთან დაუსრულებელი საუბრის სურვილი გიჩნდება პირველივე სიტყვის წარმოთქმის შემდეგ, თუმცა გადაცემის ფორმატში შევეცდები მოვასწრო იმ დადებითის გადმოცემა, რომელიც მას სულ თან დააქვს. დედა სიდონია ამბისთხრობით პარასკევის ქალების ნარატივში ერთიანდება. მოგესალმებით დედა, მადლობა მობრძანებისთვის. ვიცი რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკით ხართ, ახლა ხანს ჩამოხვედით, სულ რამდენიმე საათით შეიძლება დავარქვათ ამას და ეს იქნება სიურპრიზი ერთგვარი თქვენი ახლობლებისთვის, თქვენი გულშემატკივრებისთვის, თქვენი მრევლისთვის, რომელიც არა ერთხელ მოგმართავთ დახმარებისთვის და საინტერესო რჩევებისთვის და საუბრისთვის და კომუნიკაციისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენს პოზიტივზე ვსაუბრობთ წარდგენისას, ამხელა ენერგეტიკას რომ გასცემთ. იგივეს გრძნობთ ადამიანებისგან თქვენს მიმართ, გიბრუნდებათ თუ არა, ეს არის ძალიან საინტერესო, ჩემთვის არაერთხელ მიფიქრია ამაზე და როგორ ახერხებთ, რომ არ დაითრგუნოთ, თუ ასე არ მოხდა. მოგესალმებით, ამას წარმატებულ მზიან დღეს გისურვებთ, მზიარ გვაკლია დღეს. დამწუხრად. იცით რა არის, ვერ მოგატყუებთ რომ ეს ყოველთვის ასე იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრნაირი დედა სიდონია ვიყავ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, უკვე 24 წელია დედა სიდონია ვარ და ფაქტიურად იმდენად დამღლელი იყო ის გარემო, რომელშიც არის ხოლმე ხშირად ნეგატივი, რომ შინაგანად გამიჩნდა სურვილი, რომ ყველაფერსგან გავთავისუფლებულიყავი და დამებრუნებინა ბავშვობა. აი ეს სურვილი რომ გიჩნდება, მე უკვე კითხვები ჩდება, აი როგორ უნდა გამოვიდა ეძებ კარს, ფანჯარას, რომ გამოაღვიეს და ჰაერი შემოვიდეს და რაღაცეთ გამოფრინდა ისევ და შენი თავი იპოვე, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ საწყისში ყველა ადამიანი პოზიტიურია და უბრალოდ კი არ უნდა შევიძინოთ რაღაც. ის ცუდი უნდა გავთავისუფლდეთ და გავუშვათ ჩვენგან და ალბათ დამეთანხმებით ძალიან ხშირად ვერ ვახერხებთ ამის ჯერ გაცნობიერებას და შემდეგ უკვე აღსრულებას. ცხადია. თქვენც გქონიათ ჩახუთულობის პერიოდი ცხოვრებაში ალბათ და სარკმლის გაღებაც რაღაც ბარიერებთან იყო დაკავშირებული, როგორც თავად აღნიშნეთ, უნდა ჩაისუნთქო ჰაერი. ასეა. როდის შეხვდით ღმერთს პირველად?
პირველად 16 წელს ვიყავ, იმიტომ რომ მანამდე კავშირის თავმჯდომარე ვიყავი სკოლაში და რაღაც ვამტკიცებდი, რომ ეს არის სინერგია და რწმენა უბრალოდ არის ადამიანი თვითონ იჯერებს, რომ ეს ახდება და რაღაც ჩემი თეორიები მქონდა, იმიტომ რომ ლევ ტოლსტოის ვკითხულობდი და გასაგებია მისი გავლენა და რუსი კლასიკოსები გიყვარდათ, ვიცით? ხო, აი უცნაურია ძალიან, არა მარტო ამერიკელ ნოველისტებსაც ვკითხულობდი და შემდეგი იყო რომ 16 წლის უკვე აი უნდა შევხვედროდი, იცით ესეთი ის იყო, თორემ მე გამოსავალს დაუშვათ აზრობრივად, იდეურად ვერ ვიპოვიდი, რომ მეღიარებინა, რომ ის ნამდვილად არსებობს და მე მივხვდი, რომ ქვეცნობიერში, აი როცა უარყოფდი, მაშინაც მწამდა. ეს იყო ყოველთვის, უბრალოდ ის რაღაც გადაცემა ხოლმე ბავშვური თეორიები, იდეები რაღაცას ეძიებ, მტკიცება და აი ეს ბავშვური ენერგეტიკა სულ თან დაგაქვთ. ეხლა ვამბობდი მე ეთერს გარეთ, რომ სიტყვებიც არ მყოფნიდა, რომ შემოხვედით, აი ეს ბავშვური ენერგეტიკა, ეს ხალასი ენერგეტიკა და ეს შეიძლება ითქვას, რომ სტუდიაში ნამდვილად უკვე სუფევს და ეს მაძლევს ენერგიას, რომ კიდევ უფრო გესაუბროთ ამ მნიშვნელოვან და ღირებულ საკითხებზე, რომელიც ჩვენს გარშემო ტრიალებს და ხშირ შემთხვევაში ჩვენი ყურადღების მიღმა რჩება, რაც შემდეგ უკვე პრობლემებს წარმოქმნის. შეიძლება ვუყურო მზეს, ან ციურის სხეულებს და ის ხმა მოდიოდეს ჩემთან, სინდისაც მელოდია აქვს. მე ერთ-ერთი თქვენი ინტერვიუ შევისწავლე, კარგად, სანამ გვესტუმრებოდით ქალების ნარატივის სერიალში, ეს თქვენი სიტყვებია. დღეს რა ჰანგებია სამყაროში და კონცენტრირდეთ საქართველოში რა ჰანგებია, თქვენ ხშირად გიწევთ მოგზაურობა და ვიცით თქვენი ისტორია, ამაზეც გავამახვილებთ ყურადღებას. აი ახლა უცბად იმდენი პასუხი მომივიდა, რომ ნამდვილად არ ეყოფა ამ გადაცემას ის პასუხები, მაგრამ საერთოდ თქვენთან დიალოგს არ ეყოფა ნამდვილად ერთი გადაცემა, უნდა გადავანაწილოთ. თუმცა მაინც პირველი კი, მნიშვნელოვანი უფრო რაც სჭირდება ალბათ საზოგადოებას, ალბათ ის უნდა აღნიშნოთ ახლა. ის არის, რომ ადამიანებს სადაც ითვლება, რომ მოწესრიგებული საზოგადოება და სოციუმია, უყვართ ბედნიერება უბრალოდ და აცნობიერებენ ამას და ერთმანეთს არ ერჩიან. აი აგრესია ნაკლები თითქმის არ არის. იქ და ყველა თავისი ცხოვრებით ცხოვრობს. აი როგორ უნდა იცხოვრო შენი ცხოვრებით, უნდა რეალიზდა. აი შრომა თუ გეზარება, ვერასდროს ვერ გახდები რეალიზებული, ვერ დაიხარჯები და შრომა რო საჭიროა და რისთვის არის საჭირო, ამას მივხვდეთ, რომ ეს მარტო ფინანსური კეთილდღეობა არ არის და უბრალოდ შეიძლება რეალიზდე ამისთვის და როცა რეალიზებული ხარ ბედნიერი და აი მზეს ხედავ, ჰაერსაც ხვანე ბოლომდე ჩაისუნთქავ. მაგას ჭირდება განათლება. აი 1-2 წიგნი უნდა ავიღოთ და გადავხედოთ ხოლმე. და რაღაც სისტემაა და ალბათ ძალიან მიჭირს ხოლმე რომ შევეხო საზოგადოებას, რომ ეს არის ან გაუნათლებელი, ან იმიტომ რომ ამასაც თავისი მიზეზები აქვს, რატომაც არის დღეს საზოგადოება ამ დღეს. ბევრ საკითხზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ცხადია და ეს კიდევ შორს წაგვიყვანს, მინდა ყველაფერი მოვასწრო. ეკლესიაში ბოლოდროინდელი განვითარებული მოვლენების შესახებ გავამახვილოთ. ყურადღება, ჩავისუნთქეთ ერთად. კვლევები ჩატარდა და აჩვენა, რომ ხალხში ეკლესიის მიმართ შემცირებული ნდობა გამოიწვია სწორედ იმ გახმაურებული ამბების შემდეგ, რაც ყველამ ვიცით. თქვენ ხშირად გაქვთ საუბარი ერთთან. რას გრძნობთ თქვენ პირადად? იცით რა არის, მე მაქვს ახლა ყველაზე მეტად ოპტიმისტური მოლოდინი და განწყობა, ვიდრე ოდესმე მქონია ეს წლები, როდესაც მე ვჩანდი ეკრანებზე და რაღაც განცხადებებს ვაკეთებდი. ახლა იმიტომ არ ალბათ ჩუმად, რომ არაფერი არ მაწუხებს. მაქვს ძალიან კარგი მოლოდინი, იცით, რატომ? აი, როდესაც სადღაც არც ზედაპირზე ხარ, ზღვის, წყლის და არც ფსკერზე, არის უფრო ცუდი მდგომარეობა, გაურკვევლობა. ახლა ვთვლი, რომ თუ რეიტინგი დაეცა და ანუ მივდივართ ფსკერისკენ, კიდე საკითხავია რომელ ნდობაზეა ლაპარაკი. აქ იყო რაღაც გაფეტიშება, არასწორი ახმარი რელიგიის, სასულიერო პირების არასწორ ადგილას დაყენება და წარმოსახვა შეიძლება. კი, აქაც ბევრი რამის თქმა შეიძლება და რისგან რასთან დაკარგეს ნდობა ხალხმა. ღმერთთან, სარწმუნოებასთან, თავიანთ სინდისთან თუ იმ ავტორიტეტებთან, რომელიც ჰქონდათ ყალბად შეიძლება შექმნილ უსაჭირო ზედმეტად ყავდათ გაფეტიშებული, რომელიც არ არის საჭირო ადამიანისთვის. შესაბამისად ძალიან ნადულად ინგრევა ხოლმე, როდესაც ეს არასწორია საწყისშივე. და ვთვლი, რომ ეხლა რა მდგომარეობაც არის, რა საერთოდ თუ ფსკერისკენ მიდის რეიტინგი ვით უმეტეს, აი ფსკერს რო შეეხევი და თით შეახებ, რა უფრო დიდი ინერციით ამოყავს ზემოთ და ამ დროს უფრო გულწრფელი სარწმუნოება წამოვა წინა პლანზე, რომ ძალიან კარგი მოლოდინები მაქვს წინ. თქვენი თვალების ციმციმით უგრძნობ, რომ ნამდვილად კარგი მოლოდინები გაქვთ და მე მშვიდად ვარ ახლა. იმედია ჩვენს მაყურებელსაც გადაეცემა სწორედ ეს სიმშვიდე, დარწმუნებული ვარ. რა უნდა შედიოდეს საეკლესიო პირის ცხოვრების გეგმაში? ქადაგების გარდა სოციალური აქტივობები, ხალხთან კომუნიკაცია, პირველ რიგში დახმარება, თავის თავთან მუშაობა პირველ რიგში.
და შემდეგ უკვე ბუნებრივად მოსდევს ეს, ანუ ეს გეგმა არ არის შემდეგ. როდესაც ადამიანი აცნობიერებს თავის მისიას, ფუნქციას, როლს საზოგადოებაში, ამას როდესაც გააცნობიერებს, ის შინაგან უკვე შემდეგ ბუნებრივად კარნახობს, ანუ გეგმა რაღაც პასუხისგებლობი მოდის ორგანულად. აი თქვენი ერთი დღე როგორია? ჩემი ერთი დღე ყოველთვის დილიდან იწყება, ჩემი თავის განწყობით იცით, რომ გავიღვიძებ, რაღაც აზრიანი დღე მქონდეს და არ გავატარო ფუჭად. და თუ ეს გააცნობიერე ადამიანმა და ხარ უკვე პასუხისგებლობისთვის განწყობილი შენ თავთან პირველ რიგში, შესაბამისად დანარჩენ ადამიანებთანაც, საზოგადოებასთანაც ასეთი ხარ, რომ შესაძლოა კადრები მიდის პარალელურად და მე არ შემიძლია რომ სწორედ იმ ნიჭს არ შევეხო და იმ მიმართულებას რომელზეც ყველა საუბრობს, ნიჭი რომელიც უცხოეთშიც ცნობილია, ფერადი ნაკეთობები და სილამაზე რომელიც თქვენს ნაკეთობებში ჩანს, ექსკლუზიური ნაშრომები, შეიძლება ესეც ითქვას, როდის მოვიდა ინსპირაცია სწორედ ხელნაკეთების შექმნისა? იცით, მამა იყო მხატვარი და ბავშვობიდან იქვე ვიყავი ხოლმე ჩაცოცხლებული და უყურებდი ყველაფერს ამ ფერთა გამას. აკვირდებოდით პროცესებს? ვაკვირდებოდი კი და ჩემთვის იყო ძალიან, მამა იმდენად მიყვარდა, რომ მისი ხელოვნებაც გავითავისე ბავშვობიდან. მაგრამ მე უკვე მონასტერში ეს ჩაჯდა რაღაც ჩარჩოებში, იქ რაც კეთდებოდა, უნდა შემოუფარგლულიყავი ამითი. აი უკვე საბერძნეთში უფრო ფართო ასპარეზი გაიხსნა, იმიტომ რომ იქ ჰქონდათ ეს ჯვრიანი სამანჯურები და კელიაში მე ჩემი ავადმყოფობის მერე ვიჯექი ხოლმე და საჩუქრებად უმზადებდი მონასტერში და ესე ფერებთან თამაშობდი, იცი და მე აი ასე განვითარდა. ბოლოს აღმოაჩინე, რომ ნაქარგობა საერთოდ მივატოვე და გული დამწყდა უცბად. რაღაც მივხვდი, რომ თანამედროვე ფორმით უნდა მივიტანოთ თანამედროვე საზოგადოებამდე ეს და ეს ფორმები აი აქედან წამოვიდა უკვე. და შემდეგ ძალიან ბევრი და დიდი წარმატება ამ მიმართულებით, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი სიახლე გაქვთ ახლა და ექსკლუზიურად ქალების ნარატივში უნდა აღნიშნოთ. ნორვეგიის დედოფალს შეხვდით. როგორი იყო შეხვედრა და შემდეგ რა მოყვა რა ოვაციები და რა საინტერესო განვითარება. ძალიან ბევრი გვაქვს მოსაყოლი, შესაბამისად დედა სიდონიასთან დავჭდები, ასე ფეხის ფეხზე გადავიდებ და მოვისმენ საამაყო მიმართულებებს თქვენს კიდევ სხვა ნიჭიერ პროფესიულ გზაზე, ასე ვიტყოდი. ანუ ნორვეგიის დედოფალს ეს ეხლახანს იყო, იქ იყო წმინდა სუნივას დღესასწაული, სადაც 50 წლის წინ იყო, როდესაც ის დაოჯახდა ჩამოსული და ამდენი ხნის მერე ჩამოვიდა პირველად. ანუ ქალი არის 80 წლამდე დედოფალი სონია და მესას მათი კათოლიკური მესა იყო, როდესაც უნდა განმოსილიყო და მე გამოქვაბულში ასულიყო, ჩავიდა გემში, განიმოსა სადედოფლოში სამოსელი და ეს ძალიან მინდა რომ თქვა, იცით, ისეთი სამბეჭდავი იყო ჩემთვის და ეს სპორტულად ჩაიცოდა, აი რასის სწრაფით თავიდა, იცით, ზემოთ, აი შემშურდა 80 წლამდე ასაკის ადამიანი. და როდესაც შეგვახვედრეს და უთხრეს რომ ეს არის საქართველოდან, ეს წითელი უყვარს ძალიან და ყუთიც იყო წითელი. და საქართველოს რომ მოკრა ყური, აი ჩემთვის ეს იყო ძალიან საინტერესო. გაამახვილა ამაზე, გაიმეორა რომ კითხვა დასო რომ საქართველოდან არის ნამდვილად და წამოვიდა ჩემკენ და ესე დიდხანს მართმევდა ხელს, ისე გაუხარდა. განსაკუთრებული სიყვარული აკავშირებს ესე იგი საქართველოსთან და ენერგეტიკულად იგრძნო კიდეც. კი და ძალიან გამიკვირდა, არ ვიცი ეს რასთან დაკავშირებით აქვს. არ მოგიკითხავთ? არა, არც იყო ამისი საშუალება იქ რაღაც პროტოკოლით და შემდეგ იყო გაუხარდა ქართული საჩუქარი ძალიან. მაისში გქონდა ჩვენ მანამდე მქონდა ვერცხლში მე ჩასმული ნაქარგობა და მივხვდი რაღაც და შეცვლილიყო უფრო სუბუქი, უფრო ბუნებრივი გაგვეკეთებინა და ხეში ჩავსვით. ხელს შემოიჭრა ხე ხელოვნებაში. კი, ხე იყო, ხეში ჩაქარგული უკვდავება დაარქვა მამა პეტრე კოლხმამერი ამას. დედა ანა არის ასეთი მონაზონი ხატწერი, რომელიც მეხმარება ხოლმე ეგ მოხატვაში, ხის დამუშავებაში და ნაქარგობა ჩავსვით, ეს წარადგინეს ახალი კოლექცია სუხიშვილებმა. თვითონ ვიდეო რგოლი გააკეთა დათუნა სულიკაშვილმა და აღფრთოვანებული საზოგადოება დარჩა საზღვრებს გარეთაც. ზუსტად ამ დროს იყო მოდის კვირაული საქართველოში და იყო ჩამოსული საერთაშორისო ექსპერტი გოშა როსტოვშიკოვი და ну მან შეაფასა ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო მოეწონა. მისი შეფასება. დიახ. გარდა ამისა
გარდა ამისა, იყო მაისში ჩამოსული ისიმეაკის ფოტოგრაფი. აი, აქ მოვდიოდი მე. აქ მოვდიოდი. იაპონიაში მოიჭრა ასევე თქვენს ხელოვნებაში. ამიტომ თვითონ მისწერა, როდესაც ჩამოდიოდა, ანუ სუხიშვილებზე უნდა გადაეღოთ ისიმეაკის კოლექცია. მე არ მითხრა ირინა ყაჭეიშვილმა, მე არ მითხრა, რომ ამ შეთავაზებას უკეთებდა, რომ გული არ დამწყვეტოდა მე. და როდესაც მოვიდა პასუხი, აი მაშინ ხა მითხრა, რომ ისინი იღებენ შენს კოლექციას. თვითონ ეს ქალბატონი ფოტოგრაფი არის, კონცეპტუალისტი, ძალიან ცნობილი, აქვს სახელმძღვანელოები დაწერილი და პიროვნულად არის ძალიან დაბალანსებული, გაწონასწორებული, აი მართლა მზის ქვეყნიდან არის, საოცარი პიროვნება იყო, იცით და ცოტა ეშინოდათ როგორ იქნებოდა ჩვენი შეხვედრა, მაინც აი რამდენად მიიღებდა სასულიერო პირს და აბსოლუტურად უპრობლემოდ არ ამს თუ მან გადაწყვიტა, რომ ეს დაწერა კიდეც ინტერვიუში, რომ ჩემი კოლექცია ჩემგან არ გაემიჯნა და რაღაც ასე მოხდა ამ ფოტოების გადაღება ჩემზევე. ერთიანად აღიქვა. ერთიანად აღიქვა, დიახ. და თვითონ კონცეფცია იყო ასეთი, აი გასული წელი უკვე ეს კითხვა დავსვით ეკლესიაში მიმდინარე მოვლენები, ძალიან ბევრი ნეგატივი და აი გაურკვევლობა და დახუთულობა წამოვიდა წინა პლანზე. ამ დროს ვიყავით საბერძნეთის გაღება გჭირდება. საბერძნეთში იყავით, კი, და აი სარკმელი იყო ზუსტად ეს იყო ეს ახალი კოლექცია. აი ეს თვითონ რკალი ბეჭედის არჩევკარით იცით, რომ აი შეკრულობა არ ყოფილიყო, რომ არ გიჭერდა რაღაცნაირად არ ხუთავდეს და იყო შუშა, არანაირი ნაქარგობა, არანაირი მეტალი, აი უბრალოდ წყალი, ჰაერი, ჟანგბადი და გახსნილობა. აი შინაგანად ნაკეთობის გაკეთებისას უკვე შინაგანად თავისუფლდები და შეგიძლია ეს ენერგეტიკა შეიგრძნო. ეს არის მნიშვნელოვანი თუ ამას დაინახავ. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ როგორია მიმდინარე გეგმები, გამოფენას ხომ არ ველოდებით საქართველოში? ახლა ჩვენ ვაკეთებთ, ანუ წინანდალში კეთდება პაწაწუნა, აი ძალიან პატარა სახელოსნო, სადაც იქნება ბაზა, იმიტომ რომ რაღაცა ესე პატარა ჩემოდნით დადის ხოლმე სახელოსნო და იმიტომ რომ განვითარებას ძალიან უშლის ხელს და ახლა ვარ მთლიანად რაღაც მაგაზე მობილიზებული, ახლაც ამიტომ იმყოფები საქართველოში, რომ ეს დასრულდეს და ჩემი ანუ შინაგანად ახლა თვითონ სიტუაცია რას მოიტანს, როგორც იაპონურ პროექტს არ ველოდი, ასე იქნება ალბათ მომავალში სიურპრიზი გველოდება. დიახ, ჩემი მიზანია ის, რომ ზოგადად ხელოვნება არის კომუნიკაცია და აერთიანებს და სილამაზე აერთიანებს და აი თვითონ ეს ქალბატონის იაპონელი წერდა, რომ გამჭვირვალობა და სიწმინდეშია ბედნიერება და არა კომერციალიზაციაში და გლობალიზაცია ამას ცოტა ხელს უშლის და შესაბამისად ერებმაც რო თავი გადაირჩინონ, ამისთვის საჭიროა რომ განვითარდეს ერი როგორც თვითყოფადობა გამოიხატება ხელოვნებაში ხო ყველაზე მეტად მეცნიერებაში და ვფიქრობ, რომ ზოგადად ეს სიახლე, როდესაც შენს რაღაც ნააზრევს შეგრძნებებს გამოიტან, არის გადამდები ძალიან და როგორც ახლა გადამდები ჩემთვის ეს არაჩვეულებრივი ენერგეტიკა, აურა და საომავლო გეგმები და შედეგები, რომელსაც ერთად შევაჯამებთ, ძალიან დიდი იმედი მაქვს, კიდევ მოგვეცემა ამის საშუალება. როგორია მიმდინარე გეგმები ჩვენ ვიცით, თუმცა ალესუნდის ცხოვრებისთვის არ გადაგვიხედავს. უკვე 5 წელია თუ არ ვწდები იქ ხართ. ხო, ასეა, თუ ვწდები 5 წელი დაარსდა კი. და თქვენც იქ ხართ. იქ ვეკუთვნოდი კი. ზოგადად ეს არის საბერძნეთის მონასტერი და ამიტომ შეიძლება ვთქვათ, სადაც უფრო საჭიროა მამაო იქ ანაწილებს ხოლმე. დიახ. და ასე აი ახლა ვიყავი ნორვეგიაში უკვე. და ესეც ერთგვარ სარკმლის გაღებასთან ასოცირდება, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ ეთერს გარეთ. სულ სხვა გარემოა და სულ სხვა ვითარება, რომელიც მე შევიგრძენი თქვენი საუბრიდან გამომდინარე. მინდა რომ ეთერშიც თქვათ, როგორია ალესუნდის ცხოვრება. იცით რა არის, მე როდესაც აქ მოვდიოდი, დღეს გადავწყვიტე, რომ არ ყოფილიყავი რაღაც მქადაგებელი. უბრალოდ აი მე თვითონ რასაც განვიცდი, აი იმაზე მარტივად მესაუბრა, იცით, ამიტომ არ ვიქნები მაღალფარდოვანი და რაღაც მოძღვრებას არ დაუთმობ არანაირ დროს. მარტივად ის იყო ნორვეგიაში, რომ აი გულწრფელად რომ თქვა, ჩვენი საზოგადოებიდან საქართველოში რაც არის და საბერძნეთშიც არანაკლებია მინდა გითხრათ, ეს ცოტა ქაოტური, ანარქიული, ხმაურიანი, ძალიან იმპულსური დინამიკა. აი იმდენად აქ ხო ვოცნებობთ ხოლმე, რომ აი სიმშვიდე მინდა დასვენება მინდა, სიწყნარე მინდა. აი იქ იყო ცოტა გადაჭარბებული სიმშვიდე, რომელიც ცოტა გაშინებს კიდეც. იცით, იმდენად დიდი კონტრასტია. ანუ გადააჭარბა იმ მოსავალს შინებელი სიმშვიდის დაბალანსება შესაძლებელია. აი ეგ არის საინტერესო მე, როდესაც პროცესი, როდესაც ეს უნდა დააბალანსო, რომ მიხვდები, რომ
ეს არის ჩვეულებრივი ადამიანების ყოფა, რომელშიც ძალიან ბედნიერები არიან და თუმცა სულაც არ არის საჭირო რაღაც არის ტემპი და რიტმი და რაღაც გაგიჟებული დარბოდე და ასწრებდე ყველაფერს. სადაც ყველაფერი მოსწრებადია. აი კი. აი ეს უფრო ხელს გვიშლის ხოლმე ზოგადად ფორიაქი. და აი ყველაფერს ისეთი მშვიდად, აი შეიძლება ცოტა მოგინდეს თავიდან რომ მიხვიდეთ და შეანჯღვრიო რომ რაღაცაზე პასუხი გაქცეს, მაგრამ ისინი ახერხებენ არაჩვეულებრივ ცხოვრებას. ეს არაჩვეულებრივი ცხოვრება და ეს სიმშვიდე ჩვენ ახლა შევიგრძენით და უღრმესი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ჩვენი მაყურებელიც დღეს არაჩვეულებრივ პარასკევს წარმართავს. მეც კვანცალაღიძეც შევუერთდები არაჩვეულებრივი პარასკევი დღის წარმართვას და ცხადია თქვენს გისურვებთ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო დღეს. რა მელოდია იბადება ჩვენს სტუდიაში? მე ასეთი კითხვაც მინდა რომ დაგისვათ ბოლოსკენ. მეგობრულია, ძალიან მეგობრულია და მშვიდი და აი ზუსტად ნორვეგიიდან მე რაც გამომყვა, ეს არის ურთიერთპატივისცემა საოცარი. იქ გძნობ რომ შენ რაღაც მნიშვნელოვანი კი არა, უბრალოდ ხარ იქ, სადაც უფლება გაქვს რომ იყო როგორც ადამიანს. აი არ გადავაჭარბებ და ჯერ ვერიდები ყველგან შესვლას და არ დამრღვევია კი არა, გამიმყარდა ეს უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა დედა სიდონიას, რომელიც არაერთხელ იქნება ჩვენი სტუმარი, ეთერში თუ ეთერს გარეთ გვექნება მასთან საუბრის საშუალება, ძალიან დიდი იმედი მაქვს მე ამის. მამოტივირებელი საინტერესო დიალოგის შემდეგ უნდა აღვნიშნო ისიც, რომ საინტერესო შაბათი კვირა გვალდება და ხვდებით ერთმანეთს უკვე ორ შაბათს ზუსტად 11 საათზე. უღრმესი მადლობა დედა სიდონიას კიდევ ერთხელ ქალების ნარატივის სერიალში გაერთიანებისთვის და ველით მას კიდევ არაერთ გზის. წარმატებული პარასკევი დღე უკვე დაგეგმილი გვაქვს, ორ შაბათს მორიგი აქტუალური საკითხებით ხვდებით ერთმანეთს დღეებით.